საღამოში დობისა დღის მთავარი თემებით და მოვლენებით პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა ცხრის ნახევარზე. ახალამებს ნიკოლოზ რუბაშვილი გაგაცნობთ. წალკიდან აჭარაში დაბრუნებული ეკოემიგრანტების საკითხს უახლოეს მომავალში შესაბამისი უწყებები განიხილავენ. ამის შესახებ დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრისას პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. ივანიშვილის თქმით, საკითხი პრობლემატურია და ეკოემიგრანტებისთვის დახმარების გაწევაზე ლტოლვითა და განსახლების სამინისტრო იზრუნებს. შეგახსენებთ, რომ დაახლოებით ორი თვის წინ წალკის მუნიციპალიტეტი ეკოემიგრანტების ნაწილმა დატოვა. ისინი გადაწყვეტილების მიზეზად მუდმივ საკუთრებაში საცხოვრებელი ფართების უქონლობას ასახელებდნენ. საწესო ორგანოები მუშაობენ და გადაწყვეტილება მისაღები შეიძლება პოლიტიკური ცნებაშიც კი, რამე თუ ძალიან ძნელი სიტუაცია. როგორ დაეხმაროთ ამაზე მუშაებს ზარახველიძე მინისტრი, შესაძლოა უცხოების მინისტრი, მაგრამ თვითონ სამართლის აღდგენის პროცესი საკმაოდ რთულია იქ, რამე თუ მათ აქვთ ძველი საბუთები, რომ ოდესღაც მათ ეკუთვნოდათ. კაპიტის პროცესი ხორციელდება მხოლოდ ჩაწერით მაშინ, როგორც მე ვიცი, და აქ ორ სიმართლესთან გვაქვს ჭირილი და ძალიან თული გასარკვევია იქ რაღაც სპეციალურ გადაწყვეტილებებია მისაღებ. საუბედუროდ მე არ მაქვს გამზადებული პასუხი, როგორ გადაჭრათ ეს ამაზე მუშაობენ სტრუქტურები. რუსთავის 28 საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესის დროს ჰერპეტოლოგიური სამსახურის გამოძახება გახდა საჭირო. მოსწავლეებმა ფიზკულტურის გაკვეთილის მსვლელობისას სკოლის მიმდებარე ქვეწარმავალი შენიშნეს. მიუხედავად იმისა, რომ სამსახურის თანამშრომლები ადგილზე დროულად გამოცხადდნენ, ქვეწარმავალი უკვე მოკლული დახვდათ. ამ დროისთვის ქალაქის საავადმყოფოს გველის ნაკმენით არცერთ პაციენტს არ მიუმართავს, თუმცა სამედიცინო დაწესებულებაში შესაბამისი ვაქცინის საჭირო მარაგი უკვე მობილიზებულია. ზაფხულის სეზონზე ქვეწარმავლების რაოდენობის მატებასთან დაკავშირებით ჰერპეტოლოგიური სამსახური მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს. მინდორზე შენიშნეს ბავშვებმა ეს ქვეწარმავალი რა და ხატყდა ერთი ამბავი, შემოვცვინდით მერე ცხელხაზეც დავრეკეთ. თუ იქნა ესეთ შემთხვევა, ჩვენ გვაქვს შესაბამის დახმარების საშუალება, ანტი გიურზინი, ეს ეგრეთ წოდებული გველის საწინააღმდეგო შრატი და რეანიმაცია, რომელსაც მოხდება ამ პაციენტების მკურნალობა. რა შანსები აქვთ მათ, ვინც სამსახურს ეძებს? ელექტრონული საიტი, სადაც ვაკანსიებია განთავსებული თუ ეგრეთ წოდებული ნაცნობობის გზით მიღებული სამსახური. საქართველოში დღესდღეობით დასაქმების რამდენიმე საშუალება არსებობს. კვლავ აქტუალური რჩება გავლენიანი ნაცნობობის ფაქტორი, თუმცა მას სერიოზულ ალტერნატივას თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებებიც უწევენ. როგორ შეიძლება დასაქმდეთ რუსთავში დღეს და რომელია სამსახურის შოვნის ყველაზე საუკეთესო გზა? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოში უკვე რამდენიმე წელია გამოჩნდა ელექტრონული საიტები, რომლის საშუალებითაც სწრაფად და მარტივად შეიძლება ვიპოვოთ სასურველი ვაკანტური ადგილი. ვაკანსია მრავალფეროვანია, თუმცა გამოცხადებულ პოზიციებზე სამსახურის მაძიებელთა მხოლოდ მცირე ნაწილი საქმდება. ზოგჯერ გაგზავნილ რეზიუმეებზე გამოხმაურებისთვის სამსახურის მაძიებლებს საკმაოდ დრო და ნებისყოფა სჭირდებათ, თუმცა საზოგადოების ნაწილი სამსახურის პოვნის ასეთ ფორმასაც დადებითად აფასებს. ნაცნობობით ალბათ უფრო ადრე წინა წლებში იყო, მაგრამ ძირითადად ალბათ CV-ით. ალბათ უნდა იყოს მერიაში რაღაც ისეთი განკონფილება, სადაც მივლენ და დასაქმდებია. მე მგონი ნაცნობობის პერიოდი უკვე დამთავრდა და ნიჭიერი კაცი თავისი ნიჭით უნდა დასაქმდეს რა. მე ვთვლი რომ ასე არის. დღესდღეობით რა მდგომარეობა, როგორ საქმდებია? მე მგონია რომ დაალაგდება ყველაფერი და სტაბილურად ყველაფერი ჩადგება ისე როგორც უნდა იყოს. უფრო ნაცნობობით დღესდღეობით საქმდება ადამიანი. შენ რომელსაც აიჩივდი CV-ს? მე CV-ს. CV-ს და რამდენად საიმედოა, რამდენად მოგივიდა შენ? 50-50. იმისათვის თუ როგორ დავსაქმდეთ სახლიდან გაუსვლელად, მარტო ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა არ კმარა. ამისთვის საჭიროა შესაბამისად შევსებული რეზიუმე, რეკომენდაცია და სასურველი ვაკანტური ადგილის სწორად შერჩევა. ზოგჯერ კომპანიები სასურველ კადრს კონკურსის მეშვეობითაც ავლენენ. ასეთ დროს კი, როგორც ექსპერტები გურჩევენ, საჭიროა მარტივად ჩვენს პროფესიასთან შესაბამისი ვაკანტური ადგილის შერჩევა. თუ არ უნდა თავისი ბიზნესი დაღუპოს, ადამიანები უნდა შეარჩიოს არა ახლობლობის, არამედ მათი კვალიფიკაციის და გამოცდილების მიხედვით. და იგივე შეიძლება ითქვას ხელისუფლებაზეც. ისიც უნდა ცდილობდეს, რომ იპოვეს ადამიანები, თუნდაც არა რაღაც ესეთი დობის მიხედვით,
არამედ იპოვოს იმის მიხედვით, რომ ადამიანებს რა შეუძლიათ. მხოლოდ ცივის გაგზავნა ნამდვილად აშველის ჩემი აზრით მნიშვნელოვანია იმაზე, რომ ადამიანები მუდმივად ზრუნავდნენ საკუთარი პროფესიული შესაძლებლობების განვითარების. ელექტრონული საიტების გარდა დასაქმების ალტერნატიულ საშუალებას ქრონიკამ რუსთავის სამხარეო ადმინისტრაციაში მიაგნო, თუმცა როგორც გაირკვა, ის დღეს უკვე აღარ ფუნქციონირებს. სამუშაოს მაძიებელთა ბაზაში რაოდენობა დიდია, თუმცა უკვე რამდენიმე თვეა სხვადასხვა კომპანიების მიერ გამოცხადებული ვაკანსიები სამსახურს არ მიუღია. ძირითად მიზეზად რუსთავში შეჩერებული სამშენებლო პროექტები სახელდება. განცხადებების რაოდენობა 1-2-ად გაიზარდა, ვისაც სურვილი აქვს, რომ მუშაობა დაიწყოს, ვინც დაკარგა სამსახური და ეძებს ახლა სამსახურს. ხურს ახალ სამსახურს რამინერად რომ მიაკვლიოს და არჩინოს საკუთარი ოჯახი, რაოდენობა იზრდება ამ ხრივ, მაგრამ ძალიან შემცირდა ის, ასე ვთქვათ, სასურველი ვაკანსიები, რომელზედაც შეიძლება ეს ადამიანები დავასაკუთრო. თუ რამდენი ადამიანია დასაქმებული საქართველოში, ამის დასადგენად ბოლო კვლევა 2011 წელს ჩატარდა, რომლის მიხედვით ქვეყანაში 1,664,200 კაცამდეა დასაქმებული. ავღანეთში დაჭრილი ქართული სამხედროების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. თალიბების მიერ გუშინ განხორციელებული თავდასხმისას დაშავებული სამხედროები ბაზა ბასტიონზე მთავარ ჰოსპიტალში არიან გადაყვანილი. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ბაზაზე, სადაც თავდასხმა განხორციელდა, უსაფრთხოების საგანგებო ზომებია მიღებული და ქართული სამხედროები სრულად აკონტროლებენ პასუხისმგებლობის ზონას. შეგახსენებთ, რომ გუშინ ჰელმადის პროვინციაზე მეამბოხეთა ჯგუფმა თვითმკვლელ ტერორისტთან ერთად იერიში მიიტანა. ქართველმა სამხედროებმა თავდასხმა მოიგერიეს და ყველა ტერორისტი ადგილზე გაანადგურეს. შეტევის შედეგად გარდაიცვალა სამი სამხედრო მოსამსახურე და დაიჭრა რამდენიმე ჯარისკაცი. დაჭრილი ქართველი სამხედროები გადმოფრენილნი არიან ბაზა ბასტიონზე, ცენტრალურ სამხედრო ჰოსპიტალში. მათ სიცოცხლეს საფრთხე ამჟამად არ ემუქრება, მდგომარეობა სტაბილურია. 14 მაისს ქართული მართლმადიდებლური ეკლესია თამარობას აღნიშნავს. წმინდა მეფე თამარის ხსენების დღესთან დაკავშირებით საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვალოცვა აღევლინა. მეფე თამარი გაერთიანებული და ძლიერი საქართველოს სიმბოლოა. ისტორიკოსებმა მის წარმატებულ და აღმშენებლურ მოღვაწეობას კი ოქროს ხანა უწოდეს. შეგახსენებთ, რომ სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის სიდია მეორის მოწაფურთხევით. თამარის გონება, თამარის სული, თამარის სიყვარული, თამარის დამოკიდებულება ქართველი ერის სამშობლოს და ეკლესიის მიმართ. ასე რომ ალბათ დღევანდელი დღე მარტო დღესასწაული არ არის, დღევანდელი დღე არის ზუსტად ჩაფიქრება იმის, თუ ვინ ვართ, საიდან მოვედით, რა გზას უნდა დავადგეთ. გაგაცნოთ განცხადებას, რომელიც ქვემო ქართლის ტელეკომპანიას რუსთავის წყალმაა ცნობა. ხრამი რუსთავის 800 მმ მაგისტრალურ წყალსადენზე მიმდინარე ავარიული სამუშაოების წარმოებასთან დაკავშირებით რუსთავის მოსახლეობა სასმელი წყლის მიწოდება შეუწყდება 15 მაისს, დილის 9 საათიდან საღამოს 22 საათამდე. კომპანიის ხელმძღვანელობა ითვალისწინებს წყლის შეწყვეტით გამოწვეულ დისკომფორტს და შეეცდება გადაუდებელი სარეაბილიტაციო სამუშაოები შესაძლებლად მოკლე დროში დაასრულოს. პრემიერ-მინისტრის შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან. ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტების კითხვებს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში პასუხობდა. საქართველოში მიმდინარე პროცესები, ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, სოფლის მეურნეობა, მთავრობის მუშაობა და სამომავლო გეგმები. შეხვედრაზე სულ 50 შეკითხვა დაისვა. კოალიციის პრეზიდენტობის კანდიდატი და ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა. ეს იყო ძირითადი თემები, რაზე პასუხიც დღეს პრემიერს მოუწია. პრემიერ-მინისტრი ჟურნალისტების პირისპირ, ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკა, პოლიტიკურ ოპონენტებთან ურთიერთობა და მართველი გუნდის პრეზიდენტობის კანდიდატი. ეს იყო ძირითადი შეკითხვები, რომელზე პასუხის გაცემასაც პრემიერ-მინისტრი რამდენიმე საათის განმავლობაში ცდილობდა. ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენცია დაგეგმილზე ოდნავ მეთხანს გაგრძელდა. ივანიშვილს დღეს განმარტებების გაკეთება მისი ევროსაბჭოში ვიზიტის დეტალებზეც მოუწია. პრემიერი აცხადებს, რომ ვიზიტის ფარგლებში მან მაქსიმალური ქულების დაწერა მოახერხა და საერთაშორისო თანამეგობრობას ახალი ხელისუფლების სტრატეგიასა და მიზნების შესახებ კითხვები არ აქვს. პრემიერის შეფასებით აღნიშნულს, მისი და მისი გუნდის წევრების წარმატებულმა საგარეო ვიზიტებმა შეუწყო ხელი. პრინციპულად შეიცვალა დამოკიდებულება საერთაშორისო თანამეგობრობის ჩვენი გუნდის მიმართ. ჩვენ აღარ ვიწევს მუდმივი განმარტებები, ვინ ვართ ჩვენ, ისთვის მოვედით და როგორი ხელწერა გვაქვს. ტაში და მას თითქმის ნახევარწლიანი დრო იმისათვის, რომ ის იცურია, რასაც ავრცელებდა ტრადიციულად ნაციონალური მოძრაობა მის ლიდერთან ერთად ევროპასა და ამერიკაში, დაიძლია და მოახერხეს მათ ჭეშმარიტად დაენახათ რეალური სახე ჩვენი გუნდის და რეალური სტრატეგია.
პრემიერმა დღეს კოალიციის პრეზიდენტობის კანდიდატზეც ისაუბრა. ეს კაცი არის გამორჩეული იმით, რომ მას აქვს სახელმწიფო აზროვნება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოხერხდა ჩვენ საზოგადოებაში ასეთი წარმატებული პიროვნების აღმოჩენა, განაცხადა ივანიშვილმა. Ეს გადაწყვეტილება საბოლოოა და მარგველაშვილი ქნება ჩვენი კანდიდატი. Მე ვფიქრობ, რომ მარგველაშვილის კონკურენტი ვერ ეყოლება. Დღეს რამე თუ ჩვენი კოალიცია დღეს პოპულარობით სარგებლობს საზოგადოებაში. ან მარგველაშვილი მე ვფიქრობ, რომ არის ჩემთვის სამაღლო პიროვნება და კარგია, რომ საზოგადოებაში ესეთ წევრები ხვალს. შეკითხვები შეეხო ასევე ეკონომიკურ მდგომარეობას. პრემიერი აცხადებს, რომ არანაირი კრიზისი ქვეყანაში არ არის და ოპონენტების მიერ გავრცელებული ინფორმაცია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის ვარდნასთან დაკავშირებით სიცრუეა. ჩვენ გავათავისუფლეთ ეკონომიკა ზედმეტი ჩარევისაგან, დაუხვეწეთ და დაუხვეწავთ მომავალშიც ყველა ეკონომიკურ კანონებს და გამოვიყენებთ ყველა იმ ოპერატესობას, რაც წინა ხელისუფლებაში შემთხვევით იყო ჩაგდებული. თუ გნებავთ ის, რომ 16% საერთო საგადასახადო სისტემა ჩვენი, რაც ძალიან დაბალია. პრემიერმა ნაციონალურ მოძრაობაზეც ისაუბრა. მისი თქმით, ის ვერ ხედავს ვერანაირ საფრთხეს ქვეყანაში ერთპარტიულობის შესაძლებლობაზე იმ შემთხვევაში, თუ ნაციონალური მოძრაობა დაიშლება. მისი თქმით, კოალიცია რამდენიმე პარტიისგან შედგება და მოხდება ბუნებრივი დაშლის პროცესი, თუ კი ამის საჭიროება შეიქმნება. დავჩივი თუ არა ოპოზიციის გარეშე და არსებობს თუ არა საფრთხე ერთპარტიული სისტემისა, გავწმენდეთ, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ გვაქვს ამის სადარიგი დაცული დიდი ხნით ადრე და კოალიციაში არსებობს რამდენიმე პარტია. თუ გარეძალა არ იქნება, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივი პროცესი განვითარდება და პარტიები გაიშლებიან და თვითონ მოახერხებენ ოპონირებას ერთმანეთში. რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას ბიძინა ივანიშვილის სოჭის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე დასწრების შესახებ, პრემიერმა უპასუხა, რომ ამის შესახებ გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული და ეს რუსეთთან ურთიერთობის განვითარებაზეა დამოკიდებული. ეს არ მიგია და მიუღებ თუ არა ეგეც არ ვიცი. წავალ თუ არა ალბათ არც ეგ არ ვიცი, არა მაქვს პასუხი. ნახოთ როგორ განვითარდება ჩვენი ურთიერთობები და რამდენი საშუალება და დრო მექნება. იქიდან გამომდინარე, არაფერს არ გამოვიცავ, შესაძლებელია რომ წავიდე კიდეც, მაგრამ დღეს არ მაქვს საფუძველი, რომ ამ კონკრეტული პასუხი გაქცეთ. შვიდში შეიძლება ძალიან ბევრი რამ შეიცვალოს. ბიძინა ივანიშვილმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ პოლიტიკურ სფეროში მოღვაწეობა მისი ხასიათისთვის არაკომფორტულია. მიუხედავად ამისა, ბიძინა ივანიშვილის თქმით, იგი პოლიტიკურ ასპარეზზე იქამდე დარჩება, სანამ ამის საჭიროება იარსებებს. პოლიტიკა ჩვენ ხასიათთან არ მოდის. თანხვედრაში მაინც და მაინც, რამე თუ პოლიტიკოსი ვალდებული ხარ აუცილებლად წინასწარ ძალიან ბევრი დაპირებები გააცელო. აი აქ მოდივარ ჩვენ წინამდებობაში, კიდე რამდენიმე კითხვა პრინციპში ჩვენ ხასიათთან გამომდინარე, მაგრამ ეს მე მგონი წარმატებულად დავძლია და არ მიიჩნევა, რომ ვერ ვახერხებ და რამეს ვერ ვახორციელებ. დავჩივი მანამ, სანამ საჭირო ვიქნები და თუ წავალ, დავდგები უფრო რთულ ადგილზე. პრემიერ-მინისტრი დღეს ჟურნალისტების კითხვებს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში პასუხობდა. შეხვედრაზე სულ 50 შეკითხვა დაისვა. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა 1964 წელს დაბადებული თეიმურაზ სი დააკავეს. საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა საეჭო პიროვნება ბელიაშვილის ქუჩაზე პატრულირებისას გამგეობის შენობის წინ შენიშნა. ადგილზე მისვლისას გაირკვა, რომ აღნიშნულ პირს ხელში ცეცხლსასროლი იარაღი და პოლიეთილენის პარკი ეჭირა. თეიმურაზ სი პოლიციელების მიახლოებისთანავე ცეცხლსასროლი იარაღიდან ჰაერში ორჯერ გაისროლა. გასროლას მსხვერპლი არ მოხოლია, სამართა დამცველებმა ეჭვმიტანილის შემთხვევის ადგილზე დააკავეს. დაკავებულ სიფხიზლეს სიმთვრალის დასადგენად ექსპერტიზა ჩაუტარდება. შენიშნეს პიროვნება, რომელსაც ხელში ეჭირა ცესასოლი იარაღი. დაკავებისას პიროვნება მოახდინა ორჯერ გასროლა. დაკავებულს აგრეთვე ჰქონდა საეჭო ჩანთა, რის გამოც ჩვენს მიერ გამოძახებული იქნა გამნაღვითი სამსახური. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება 236 მუხლის პირველი მეორე ნაწილით. ქვემო ქართლის რეგიონალური დაცვის პოლიციის სამართლოში რეორგანიზაცია მიმდინარეობს. სამსახურის ახალი ხელმძღვანელი გიორგი გრიგალაშვილია, რომელსაც სამოქმედო გეგმა უკვე განსაზღვრული აქვს. სიახლეა ისიც, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის ახალი ბრძანების თანახმად მიმდინარე წლის თებერვლის თვიდან დაცვის პოლიციის თანამშრომლები კვარტალურად პრემიებს მიიღებენ. ფულადი პრემიები ახლად დაოჯახებულებსაც შეეხებათ. მათ დეპარტამენტი 1250 ლარს გადასცემს სახელფასო წახალისებას. დაცვის პოლიციის ის თანამშრომლებიც მიიღებენ, რომლებსაც 4 ან მეტი შვილი ჰყავთ. ორ კვარტალშია ყველა თითოეულ პოლიციელმა უნდა მიიღოს ერთხელ მაინც ფემეს სახით გასაკუთრებული თანხა, სხვადასხვა თანხა რაოდენობრივად. ანუ ეს ძალიან კარგი პრეცედენტია და მადლობა შინაგან საქმეთა მინისტრს და სამინისტროს.
Melikishvilis kuchaze gzdis reabilitatsio samushaobi daakhlobit 2 kvirashi dasruldeba. Territoriaze amjemat bordiurebi eqoba 900 metri kvadratis sigrzis monakvadze mtlianat sheitsvleba shida komunikatsiebit. Paralelurat territoriaze pekhit savali biliki moeqoba da gare ganatebis bozebi damotashdeba. Ყველანაირად ვცდილობთ რომ ამ მაისის ბოლოსთვის როგორც შევწვდით ეს ქუჩა ჩავავაროთ. ავტობუსები არ დადიოდნენ და ძალიან ჭირდა სიარული. ახლა რა თქმა უნდა კარგი იქნება. რუსთავის ახალი მის იუნიორი ხატი ახუციშვილი გახდა ფოტომოდელებისა და მანეკენების სტუდია ფავორიტის ორგანიზებით კონკურსი ჩვენს ქალაქში წელს პირველად გაიმართა. ვინ გახდა გამარჯვებული და რა კრიტერიუმებით შეირჩა მის რუსთავი იუნიორი 2013 ნინო კაპანაძე მოგიყვებათ. მის რუსთავი იუნიორი 2013 Welcome to my silly life. Თავდა ჯერებული, მომხიბლელი და მიმზიდველი, სწორედ ამ კრიტერიუმებით შეარჩია ჟიურიმ 2013 წლის გამარჯვებული. მიუხედავად იმისა, რომ წარმატება თავად მის იუნიორისთვისაც მოულოდნელი აღმოჩნდა, ჟიურიმ არჩევანი სწორედ მასზე შეაჩერა. ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გოგონა სტატუს ხატია ხუციშვილი ერთი წლის განმავლობაში მოირგებს. ნამდვილად არ ველოდი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის პირველი ნაბიჯები ჩემთვის ამ სფეროში და იმედი მაქვს, რომ წარმატებულად გაგრძელდება. საკმაოდ ძლიერი კონკურენტები იყვნენ, შრომელები და მონდომებულები. წელს იყვნენ ძალიან კარგი ნაკადი, მე პირადად კმაყოფილი ვარ. კრიტერიუმები იყო ერთადერთი ქულების შეჯამებით, ობიექტურად ყველაფერი აბსოლუტურად იყო. ნორმების ფარგლებში შეჯამდა ქულები და გამოვლინდა გამარჯვებული. კარგი გოგონები იყვნენ ძალიან, არ ველოდი, ანუ არ ვიცოდი წინასწარ ვინ გამარჯვებდა, ყველამ სხვადასხვანაირად წარმოაჩინა საკუთარი თავი და თავდაჯერებული ვინც უფრო მეტად იყო, კარგად წარმოაჩინა საკუთარი თავი და ნუ ვიცავ გამარჯვებას და წარმატებებს ისრულებ ცხოვრებაში. იუნიორის გამოსავლენად 15 მონაწილე ჟიურის წინაშე სამი სხვადასხვა იმიჯი წარსდგა. მაყურებლის განსაკუთრებული მოწონება საღამოს და კოქტეილის კაბებმა დაიმსახურეს. ფოტომოდელების და მანეკენების სტუდია ფავორიტმა ახალგაზრდა მოდელების კონკურსი რუსთავში პირველად გამართა. რუსთავში გავაკეთე წელს პირველად. კონკურსი ჰქვია მის რუსთავი იუნიორი. მე ვაკეთებ მის იუნიორის საქართველოს და სხვადასხვა რეგიონებიდან შემდეგ კასტინგზე ვეძახ ხოლმე გოგონებს. და როდესაც გავაკეთებ მის იუნიორ საქართველოს, დაუძახებ კასტინგზე იმ გოგონებს, რომლებმაც აქ მიიღეს მონაწილეობა. მის იუნიორის საქართველო არის კონკურსი, რომელსაც ვატარებ 5 წელია. ეს არის ჩეხებთან თანამშრომლობ ჩვენ და გამარჯვებული შემდეგ მიემგზავრება ხოლმე პრაღაში. მის რუსთავი იუნიორი 2012 ხატია ხუციშვილი უახლოეს მომავალში მის იუნიორი საქართველოს შესარჩევ კასტინგზეც წარსდგება, სადაც გამარჯვების შემთხვევაში შანსი ექნება საერთაშორისო კონკურსებშიც მიიღოს მონაწილეობა. რუსთავის მოხუცებულთა სახლი ქსენონი დღეს სააბავშვო ბაღ ჯეჯილის აღსაზრდელებს მასპინძლობდა. მოხუცებს ბაღის ხელმძღვანელობამ და პატარებმა თამარობა და გასული დღესასწაულები მიულოცეს. სადღესასწაულო განწყობის შესაქმნელად ბავშვებმა მოხუცებს ნობათი გადასცეს და თეატრალური ნომრები წარუდგინეს. ძალიან ნასიამოვნები ვარ. საბავშვო ბაღის ბავშვები ასე კარგად, ასე ძლიერად მომზადებული, ასეთი გამოსვლა, ისეთი სიცოცხლე ჩაგვეყარა სულში. ბავშვებმა მოხუცებს გაუმართეს კონცერტი, ასევე მიართვეს ნობათი სააღდგომოდ, შეღებილი წითელი კვერცხები, პასკები. დაიცავ საქართველო და ამინდის პროგნოზი. სინოპტიკოსები ხვალ საქართველოში ცვალებად მოღრუბლულობას პროგნოზირებენ. ხანმოკლე წვიმა და ელჭექიან ავარაუდები ქვეყნის როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ ნაწილში. მცირე წვიმა და ცვალებად მიმართულების ქარია მოსალოდნელი ქვემო ქართლში. ჰაერის ტემპერატურა იქნება. წალკაში დღისით +17, ღამით +9 გრადუსის თითქოს. ავარაუდები თეთრი წყაროში დღისით +19, ღამით +10 გრადუსის თითქოს.
მანიში დღისით 17 გრამით პლუს 7 გრადუსი არის მოსალოდნელი, ბოლნისში დღისით 23 გრამით პლუს 12 გრადუსი არის ნავარაუდევი, მარნაულში დღისით 24 გრამით პლუს 13, თბილისში ნავარაუდევია დღისით პლუს 24 გრამით პლუს 13 გრადუსი სითბო, გარდაბაში დღისით 25 გრამით პლუს 13, ხოლო რუსთავში დღისით მოსალოდნელია პლუს 25 გრადუსი სითბო, გამის პლუს 13 გრადუსი. ასე იყო დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ქრონიკა დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით. ნახვამდის.